ბიზნეს მედია საქართველო. წარმოგიდგენთ. ორიგი პოზიტიური და მნიშვნელოვანი თემა ახალი ნათების შოურუმიდან ძალიან საინტერესო სტუმართან ერთად თამუნა თავართქილაძე, ლანდშაფტის დიზაინერი, არქიტექტორი. აუცილებლად უნდა შემოგვიერთდეს მნიშვნელოვანი და დადებითი სურნელოვანი ვიტყოდი ასე ფერადი და პოზიტიური ინფორმაციით. უღრმესი მადლობა დიალოგისთვის. მადლობა თქვენ ასეთი წარდგენისთვის. სხვაგვარად შეუძლებელი იყო ლანდშაფტის არქიტექტორთან თამუნა თავართქილაძესთან ერთად ვაგრძელებთ გადაცემას. უფუნებასთან ასოცირებულ და მნიშვნელოვან მიმართულებაზე უნდა ვისაუბროთ, რომელიც ხარჯებთანაა დაკავშირებული დამეთანხმებით ამბობთ, რამდენად მოთხოვნადი და აქტუალურია სწორედ ამის ფონზე ლანდშაფტის დიზაინი საქართველოში. ლანდშაფტის არქიტექტურა და დიზაინი ძალიან მოთხოვნადი გახდა ბოლო წლების მანძილზე. თქვენ სწორად აღნიშნეთ, რომ ეს ფუფუნებასთან არის დაკავშირებული, იმიტომ რომ ადამიანს თუ ამის შესაძლებლობა არ აქვს, ნამდვილად არ ფიქრობს ეზოს დიზაინზე, ხო, სხვა მიმართულებით ანვითარებს თავის ტერიტორიას. მოთხოვნადია ძალიან, მაგრამ სამწუხარო ის არის, რომ მხოლოდ კერძო სექტორით შემოიფარგლება, მაინც ძირითადი დატვირთვა ამ სფეროში. კარგი იქნება თუ აი ჩვენს ქალაქს მიექცევა ამ მხრივ ყურადღება და ბევრად უფრო კარგად გაიაზრებს ჩვენი სახელმწიფო, რამდენად საჭიროა თვითონ მსხვილი ქალაქებისთვის, მithumetes დედაქალაქისთვის აი ეს ლანდშაფტის არქიტექტურის განვითარება. კიდევ ერთხელ გავამახვილოთ ყურადღება, რატომ არის სწორედ ეს მიმართულება მნიშვნელოვანი დიდი ქალაქისთვის სწორად აღნიშნეთ, ეს არის ლანდშაფტის არქიტექტურა არის ბუნებისა და არქიტექტურის გაერთიანება. ჩვენ გვთავაზობს ლანდშაფტის დიზაინერი და ამის სპეციალისტი ადამიანს შეუქმნას კომფორტული და მყუდრო გარემო ბუნებასთან. ჯანსაღი აუცილებლად, ეს არის ეკოლოგიური მიმართულებითაც ძალიან მნიშვნელოვანი. ასევე მხოლოდ ეკოლოგიაზე რომ არ ვისაუბროთ, თვითონ ლანდშაფტის დიზაინი, სკვერები, ბაღები, პარკები, მწვანე მასივი საერთოდ მეტყველებს ქვეყნის განვითარებაზე და კულტურაზე. და თუ აი ეს სფერო არ არის განვითარებული, მაშინ რთულია ისაუბრო ქვეყნის თანამედროვეობაზე, განვითარებაზე, თუნდაც წარსულზე. თან ჩვენ გვაქვს ძალიან კარგი პრაქტიკა წარსულში, საკმაოდ ისეთი ბაღები, პარკები გვქონდა, რომელსაც სჭირდება ხელის შევლება, მოვლა და თვითონ აი ეს განაპირობებს განვითარებასაც. ის რაც გვაქვს, იმას მოუვაროთ და აი ამის ფონზე შევქმნათ ახალი. მოუვაროთ, განავითაროთ, აუცილებლად შევიგრძნოთ ის დადებითი აურა და ენერგეტიკა, სადაც შემდეგ უკვე კრეატივით დაიბადება და კიდევ უფრო უკეთეს ხასიათზეც, განწყობაზე და პროდუქტიულობაზეც დავდგებით. რა მთავარ პრინციპებს ეფუძნება ლანდშაფტის დიზაინი და რამდენად გასათვალისწინებელია კლიმატი? ამაზე მინდა გავამახვილო ყურადღება. აუცილებლად გასათვალისწინებელია კლიმატური პირობები და არა მარტო კლიმატური პირობები. რა თქმა უნდა, ძალიან ბევრ დისციპლინას მოიცავს ეს სფერო. საერთოდ პროექტირებაზე მუშაობისას რამდენიმე სპეციალისტის ჯგუფური მუშაობა არის საჭირო. სადაც იგულისხმება კლიმატური პირობების გათვალისწინება, ნიადაგის გათვალისწინება, თვითონ მცენარეთა ექსპერტის მუშაობა და აი ამ სპეციალისტების ერთობლივი მუშაობით იქმნება ის საბოლოო შედეგი და ის პროდუქტი, რომელიც ჩვენ გვინდა რომ მივიღოთ პროფესიონალური პროდუქტი. როგორ შევინარჩუნოთ უკვე პირველადი სახე, თუნდაც ზამთარში პროფესიონალები ახსენეთ თქვენ, თუმცა ეზოში მოვაწყეთ, არაჩვეულებრივი გარემო გვაქვს და ყოველდღიურად თუ არა, ყოველ შემთხვევაში კვირაში ერთხელ მაინც ამას ყველაფერს შენარჩუნება და ყურადღების მიქცევა უნდა. პროფესიონალის რჩევები გვჭირდება ადამიანისთვის, რომელიც უბრალოდ უვლის საკუთარ ეზოს. საერთოდ უნდა იყოს დაპროექტებული ისე, რომ წელიწადის ყოველ სეზონზე რაღაცა სახეს გვაძლევდეს ბაღი. ბაღი თავისთავად არ არის მხოლოდ მცენარე. რა თქმა უნდა, მცენარე არის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი შემადგენელი კომპონენტი, მაგრამ ბილიკები, მცირე არქიტექტურული ფორმები, იქ განათების სისტემა, მცენარე, აი ეს ერთობლიობა არის, რაც ქმნის მთლიანობაში ლანდშაფტის არქიტექტურას. ყველაფერი უნდა იყოს ისე დაპროექტებული, რომ აქტუალური პერიოდი, როცა არის იქ მყოფი ადამიანისთვის, იმ პერიოდში ის ბაღი იყოს სანახავად ძალიან კარგ მდგომარეობაში. თუ ადამიანი მთელი წლის მანძილზე ჩერდება, აი ამ
ტერიტორიაზე, მაშინ ყველაფერი უნდა იყოს გათვალისწინებული ისე, რომ ზამთარში რაც ღირსეულია და თავის ღირსებას აჩვენებს, ის მცენარე იყოს გამოყენებული გაზაფხულზე, ზაფხულზე მე შემოდგომაზე, რომელიც ესე წითლდება, ყვითლდება და ესე ფერების ფეერვერკს გვაძლევს და ზღაპრული გარემო შეგვიქნა. თამუნა, მამას თქვენს კარგად აღიქვამთ, დარწმუნებული ვარ. მნიშვნელოვანი დეტალი ახსენეთ, თქვენ განათება, აქ რა ძირითადი ტენდენციებია და რა მიმართულებებია, თუნდაც 2018 წლის სიახლეებზე რომ ორიენტირდეთ. განათების ხელოვნება ეს არის ცალკე მდგომი ხელოვნება, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია და ძალიან მნიშვნელოვან როლს ასრულებს საერთოდ ინტერიერის თუ ექსტერიერის და გამწვანების არქიტექტურაში. ჩვენ ძირითადად თავიდან როცა პროექტდება ტერიტორია, აი როდესაც საბოლოო შეთანხმებამდე მივდივართ, მერე უკვე იმის მიხედვით ხდება განათების სისტემის შერჩევა. სად რა გვაქვს, რომელი მცენარის განათება გვინდა, წინა პლანზე წამოწევა გვინდა და აი ამის მიხედვით კეთდება ხოლმე განათების სისტემა. განათების შერჩევა ხდება სტილის მიხედვით. სტილისტიკურად როგორც არის დაპროექტებული და მიმართულება გვაქვს აღებული, იმის მიხედვით ვარჩევთ. ხა წინასწარ ვთქვათ, რომ აი როგორი ტენდენციით იყოს. რა თქმა უნდა, საზოგადო პარკი სხვა სისტემით უნდა განათდეს, საკუთარი სახლის ეზო სხვა სისტემით უნდა ინდივიდუალურად უნდა თავისი სიმყუდროვე შექმნას. ხა ადამიანს საკუთარ ეზოში ვერ შეუქმნი პარკივით გარემოს და ვერ გაუჩახჩახებ. შეიძლება უნდოდეს ადამიანს პარკივით გარემო და მოიხსოვოს. ამიტომ მნიშვნელოვანი არის ურთიერთობა და კონტაქტი, კომუნიკაცია დამკვეთსა და სპეციალისტს შორის. რაც თქვენ არაჩვეულებრივად გამოგდით კომუნიკაციების ხელოვნებას კარგად გაქვთ შესწავლილი, ნამდვილად ვიცით. ძირითადად რა მცენარეს ითხოვს მომხმარებელი და თქვენი საყვარელი არჩევანი რომელია, ყვავილებს რომ გადავხედოთ? ჩემი არჩევანით თუ ვიმსჯელებთ, ჩემთვის არ არსებობს ცუდი და კარგი მცენარე. მცენარეს ყოველთვის აქვს თავისი ადგილი და სწორად უნდა შერჩევა და ყველა მცენარე შესაძლებელია გამოვიყენოთ ძალიან ლამაზად და ღირსეულად. რაც შეეხება დამკვეთს, დამკვეთი ნაკლებად არის ინფორმირებული, რა შეიძლება მოწონდეს და ამიტომ ჩვენ ვართ მოვალეები, რომ შევთავაზოთ ის მცენარე, რომელიც აქამდე მათთვის არ იყო იმდენად ნაცნობი და წარმოვაჩინოთ აი ამ მცენარეების ღირსება. ძირითადად თვითონ რაც ესე იგი როგორც იციან, აი ესე თავაზობენ ხოლმე, რომ ხშირად გამოვიყენოთ ვერცხლისფერი ნაძვი მაგალითად, წითელფოთოლო ნიკერჩხალი. აი ეს არის ის ეფექტური მცენარეები, რომელზეც ინფორმაცია აქვს ჩვენ დამკვეთს და თუ რაღაცა კიდე სიახლეს არ შევთავაზებთ, აი ამ მიმართულებით მივდივართ ხოლმე. თამუნა, ახლა გისმენთ და ნამდვილად ძალიან დიდი სიყვარულით საუბრობთ თქვენ საქმეზე. ზღაპრული გარემო ნამდვილად შეგვიქმნით. ახალი ნათების შოურუმში, მით უმეტეს რომ კომფორტულად გრძნობს თან თავს არაჩვეულებრივად. კი, ამის ინსპირაცია გვებადება ნამდვილად. არის თუ არა თქვენთვის ლანდშაფტზე მუშაობა სამსახურთან ერთად განტვირთვა? ეს მინდა სწორედ გკითხოთ და არის თუ არა მნიშვნელოვანი გიყვარდეს საკუთარი საქმე, რომ მიაღწიო წარმატებას ნებისმიერ მიმართულებაში? ეს არის აუცილებელი. თუ შენი საქმე არ გიყვარს, ვერ განვითარდები. მაშინ შრომაც ძალიან დიდ სიამოვნებას გვრის. ძალიან შრომატევადია. მე მქონდა სხვათა შორის მცდელობა, რომ რაღაცა სხვა სპეციალობასთვის მიმეყო ხელი და ეს იყო სპეციალისტი. ის დრამბე გავიზარდე, როგორც თქვენი წინა სტუმარი არქიტექტორების ოჯახში. დედაც, მამაც არქიტექტორები მყავდნენ და თავიდანვე ვიზრდებოდი აი ამ გარემოში. და მგონია, რომ მიმართულება რაღაცნაირად თავისთავად მომცეს, რომ აი სხვა სპეციალობა არც განიხილებოდა, ასე ვთქვათ. ვემზადებოდი და უნდა მოკლედ აი ესე ჩამებარებინა და ბოლო მომენტში აი ზუსტად ერთი თვეც არ იყო ალბათ დარჩენილი, რომ ესეთი სრულიად განსხვავებული გადაწყვეტილება მივიღე, გამოვაცხადე სახში, რომ აღარ ვაბარებ ლანდშაფტის არქიტექტურას და ვაბარებ ISM-ში. ეს იყო ყოველთვის ძალიან შოკი. და დედამ უთხრა მამას, რომ ნუ ნერვიულობ, გაუშვიო, მაინც ვერ ჩააბარებს. ის არ ვემზადებოდი, მაინც შემოიჭრება ადროდობიან. მოხდა ისე, რომ ჩავაბარე და სადღაც წელიწად ნახევარი ვისწავლე მოკლედ ISM-ში და ეს იყო აბსოლუტურად სრულიად განსხვავებული გარემო ჩემთვის, განსხვავებული სივრცე, მაკროეკონომიკა, მიკროეკონომიკა, ბუღალტერი. ნუ აი გადავდექი ჭკუიდან და მეორე კურსის პირველი სემესტრი რომ დავხურე და მივხვდი რომ ეს ჩემი არ არის და მაშინ თავიდან ჩავაბარე და დაუბრუნდი ამ ჩემს სპეციალობას და იქ მივხვდი რას ნიშნავს იყო თავისუფალი შენ სპეციალობაში და რას ნიშნავს ეს იყოს შენი საქმე
ეს არის აბსოლუტური ბედნიერების განცდა, იქ ხარ როგორც თევზის წყალში, კი, ნამდვილად და იქ უკვე აღარ გეშინია არც სირთულეების, არც ახალი გამოწვევების და წარმატებას აღწევ ეს არის განტვირთვასთან ერთად. სტიმული, განტვირთვა და შენ ხარ ბედნიერი შენი საქმის კეთების დროს და ის დაღლაც არის უკვე ბედნიერების მომტანი. ჩვენ ვართ ბედნიერები, იმიტომ რომ შეგვიქმნით ზღაპრული გარემო, იმიტომ რომ დაგვანახეთ ის მნიშვნელოვანი ტენდენციები, რომელიც საჭიროა და აუცილებელ და მნიშვნელოვან მიმართულებას გაუსვით ხაზი, ეს არის მთლიანად ქალაქის დაგეგმარებას, რომელიც ლანდშაფტის დიზაინს უკავშირდება და ეს მიმართულება ნამდვილად გასააქტიურებელია. ჩვენ არაერთ ქსის გვექნება ამაზე საუბარი გადაცემაში ქალების ნარატივი. უღმესი მადლობა საინტერესო დიალოგისთვის. თამუნა თავართქილაძე, ლანდშაფტის არქიტექტორის სტუმრობდა გადაცემას ქალების ნარატივი.